ერთიანი ეროვნული საერთო სამაგისტრო და სტუდენტთა საგრანტო გამოცდებისთვის რეგისტრაცია დღეს დასრულდება. რეგისტრაციის დასრულებამდე აბიტურიენტმა აუცილებლად უნდა აირჩიოს ჩასაბარებელი გამოცდების ჩამონათვალი, მიუთითოს ქალაქი და ენა, რომელზეც სურს გამოცდის ჩაბარება. საგანმანათლებლო პროგრამების მითითება თუ შეცვლა კიდევ რამდენიმე თვის განმავლობაში იქნება შესაძლებელი. შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მონაცემებით ამ დროისათვის ერთიან ეროვნულ გამოცდებზე 35000-ზე მეტი აბიტურიენტია რეგისტრირებული. აჭარაში არსებულ უმაღლეს სასწავლებლებს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და საზღვაო აკადემიას წელს მიღება 1980 სტუდენტზე აქვთ გამოცხადებული. საჯარო და კერძო სკოლებში დამამთავრებელ კლასებში სულ 4086 მოსწავლე ირიცხება, მათგან ბათუმში 1723 მეთორმეტე კლასელია. დღეს მთავრდება რეგისტრაცია ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის. ბათუმის საჯარო და კერძო სკოლებში ირიცხება 1700-ზე მეტი მეთორმეტე კლასის მოსწავლე, მათგან უმრავლესობა დარეგისტრირებულია უკვე ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის. მართალია აბიტურიენტები დარეგისტრირდნენ, არჩეულია ფაკულტეტები, მაგრამ ამ ფაკულტეტების ცვლილება შეუძლიათ გამოცდების დასრულებამდე.